თანამედროვე ქართული ხელოვნების ეკო და კულტურის მნიშვნელობა, გამარჯვება, გამოწვევები, კრიზისი, კულტურის ერთგვარი არითმია ბიომეტრიის დღემდელი თემა, გადაცემის სტუმარია ბეტონი გოგი გვახარია. მოგესალმებით ბატონო გოგი. მოგესალმებით კიდე ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვითმობთ ყველაზე ძვირფას დროს. თქვენი ფრაზაა, რომ კულტურა მეტწილად არის ხელოვნება და ის, ვინც ქმნის ხელოვნებას, ფიქრობს. რამდენად ღრმა ფიქრის შედეგია თანამედროვე ქართული ხელოვნება დღეს? ზედაპირულობით ჩვენი საზოგადოების პრობლემაა მოგახსენებად, ამიტომ ვიტყვე პირდაპირ ვიყოთ კატეგორიულები, რომ არ არის ღრმა ფიქრის შედეგი სამწუხაროდ. ზოგადად სითამამეზეც ხშირად ვსაუბრობთ ამ მიმართულებით, რომ ხელოვნება უსაზღვროა და ხელოვნებას გააჩნია უფლება, უნდა ჰქონდეს უფლება. რას გულისხმობთ ამ კონკრეტულში უფრო ვრცლად თქვენი შეხედულება, საინტერესო მოსასმენია? თქვენ ხელოვნება და კულტურა რაღაცნაირად გაათანაბრეთ, მაგრამ მე მაინც შეგეწინააღმდეგებით პირიქით, მე ვფიქრობ, რომ კულტურა არის ის, რაც გარკვეულ საზღვრებს გვიქმნის. ჩვენ ახლა კულტურული ადამიანები ვართ და კულტურულად ვცხედვართ, ასე ვთქვათ, ხო? და ერთმანეთს ვესაუბრებით, ვაცლით ერთმანეთს, ლაპარაკს და ასე შემდეგ. ცდილობიანი ხალხი ვართ. შაბლონია. ხო, ეს არის საზღვრები, ეს არის საზღვარი, რომელიც არ ვიცი, ალბათ საჭიროც არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხელოვნება და ნამდვილი ხელოვანი ამ საზღვრებს არ ემორჩილება. და ეს ქმნის ხოლმე პრობლემას. ნამდვილი ხელოვანი, ასე ვთქვათ, თავისი დროისთვის არ ცხოვრობს, ის უფრო შორს იხედება. ვინ არის ნამდვილი ხელოვანი თქვენთვის? სახლო გვარც არ გულისხმობ უბრალოდ, როგორია ნამდვილი ხელოვანი? რომელსაც არ შეეშინდება იმის, რომ დაუსტვინონ, მაგალითად, ხო? არ შეეშინდება. ოღონდა დრო გვიჩვენებს მერე, შეიძლება ის მუდმივად სტვენაში დარჩეს, ან საერთოდ დაივიწყოს ისტორია, მაგრამ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც დრო გადის და მერე კი არ უსტვენენ, არამედ ოვაციებით ხვდებიან. ბახი არ იყო ძალიან დაფასებული კომპოზიტორი და დრო იყო საჭირო იმისათვის, რომ ის გენიოსად ეღიარებინა და ასეთი ძალიან ბევრია. თანამედროვე ქართულ ხელოვნებას თუ გადავავლებთ თვალს და წარმომადგენლებს ხელოვნების, უსტვენენ დღეს ძალიან მნიშვნელოვან ფიგურებს. რომელი დარგი გაქვთ ხედავთ? ნებისმიერი, ჩვენ ზოგადად ვისაუბროთ ხელოვნებაზე და კულტურაზე, როგორც ერთ მთლიანობაზე. შეუმჩნეველი რჩება დღეს მნიშვნელოვანი გაბედული თამამი და საინტერესო შემოქმედება? არ მგონია. ჩვენ ცხოვრობთ სოციალური ქსელების ეპოქაში და კინოკამერები ჯიბეში გვიდევს. ასე რომ თუ ადამიანი ძალიან ნიჭიერია და თუ მართლა რაღაც იდეები აქვს, ის შეძლებს მართლაც გააცნოს თავისი თავი და თავისი ნიჭი სხვებს. ამაში დარწმუნებულა. ბევრს არ სიამოვნებს ახლა ის, რასაც ლაპარაკობ, ამ ფულია საჭირო და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა, ფული საჭიროა თუ ისეთი ხელოვნებისთვის, როგორიც კინოა, ნამდვილად საჭიროა, მაგრამ აქაც არის გამოსავალი და სხვა ადამიანმა შეიძლება რაღაცა გენიალური ლექსი დაწეროს და ფეისბუქში განათავსოს და ეს ლექსი რაღაც ადგილიდან ძრავდეს პოეზიას თანამედროვე. მე მჯერა მხოლოდ ფინანსი ფილმის შემთხვევაში გემოვნებას არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. უი ამ სიტყვაში ბევრს უკურს ხოლმე, მაგრამ ეგ სტუდენტი როცა დაწერს რეცენზიაში სიტყვას უგემოვნო, ვეუბნები, რომ არ ჩაგეთვლება ეს ნაწერი ორი ან სამი. რატომ? იმიტომ რომ ეს ძალიან სუბიექტური არის, რა. ძალიან სუბიექტურია, ზოგს რა მოწონს, ზოგ ხელოვნების აღქმაც ხომ თლიან ჯამში სუბიექტურობა. კი, კი, უდაოდ. ხო, მაგრამ ხელოვნებას აქვს თავისი კანონები. რა თქმა უნდა, მეცნიერება არ არის, მაგრამ მაინც აქვს თავისი პატარა კანონები, რომელიც გათვალისწინება ჩემი ესეთ აუცილებელია. აი მაგალითად, როცა ლაპარაკობთ ხელოვნებაზე, რომელიც დროში ვითარდება, როგორც არის ფილმი ან კინო, ფილმი ან მუსიკა, დროში უნდა განვითარდეს. დროში რაღაც უნდა განვითარდეს. ანუ უნდა ქონდეს კულმინაცია, უნდა ქონდეს ფინალი და ასე შემდეგ, რადგან დროში ვითარდება, იზოლებულია. თუ არ ვითარდება დროში,
Ասեք ցուտ ֆիլմია, ան ցուտ մուսիկա։ Տրոյս դա էպոքիս մաջիս ցեմաս ունდა გადმოცემდეს თუ არა ხელოვნება. Ну, ესე ძალიან სადავო საკითხი არის. ერთი სხრივ კი ნამდვილად, მაგრამ არ უნდა დარჩეს მხოლოდ ამ მაჯესტემ ჩემს დონეზე, ის უნდა განზოგადდეს და ყველა დროისთვის ამას გენიოსები აკეთებენ მარტო სამწუხაროდ. 21 საუკუნეს აქვს თუ არა შემოქმედებით კრიზისი? სადღაც თქვა ერთხელ გია ბუღაძემ და ძალიან მომეწონა, რომ კრიზისი ეს სასამართლოა და არ არის ცუდი. ანუ კრიზისი როცა დგება, მაშინ ადამიანი იწყებს ფიქრს და გამოსავალს ეძებს. ანუ უფრო მეც ფიქრობს და უფრო აქტიურია ვიდრე ჩვეულებრივ დროს. ამ კრიზისი დღეს ზოგადად არის მთელ მსოფლიოში, ხელოვნებაში, იმიტომ რომ რაღაცნაირად ამოიწურა, ასე ვთქვათ, სათქმელები, ეს პოსტმოდერნიზმიც. Ну, რამდენიც უნდა ყოფილიყო ეს ქურდობა და ციტატებით ცხოვრება, ესეც ამანაც ამოწურა თავის თავი ჩემი აზრით, მაგრამ რაღაც აპოკალიფს მე ვერ ხედავ და ყოველთვის იქნება კულტურა და ხელოვნება სანამ ადამიანები ცოცხალი და სანამ არსებობს ეს სამყარო. ძალიან თამამად საუბრობთ გასული საუკუნის რუსულ გავლენებზე. რუსულ ავანგარდზე საუბრობთ. დიახ. იმდენად თამამად რომ უნდა კითხო, დარგეშინია ამ სითამამის? არა, არა, რატომ ეს რომ უსწრებდა რუსულ ავანგარდს? არა, მე თვითონ ვიკვლევდი ამ ეპოქ ამ პერიოდს. ანუ ეს არის ჩემი, ასე ვთქვათ, კვლევის ერთ-ერთი თემა, 20-იანი წლები, 20-იანი წლების რუსული, არა მარტო რუსული, მაგრამ უფრო რუსული ავანგარდი ძალიან მეყვა. რა აღმოაჩინეთ დეტალებში რომ ჩავშალოთ ყველაზე? 20-იანების მსხვრევა. ანუ ეს ადამიანები ოცნებობდნენ სამყაროზე, რომელიც რეალურად არ შეიქმნა და ეს დრამა იყო მათთვის. ანუ აი უტოპიის სილამაზე შეიძლება ასე ითქვას და ეს ძალიან მიმზიდა ამან და მაინტერესებდა და გავაგრძელებ კვლევას ნამდვილად არავის არ მეშინია. ეთნოგრაფიული კარნავალი. ეს ფრაზა იმდენად კი ბატონო, ჩემი ტერმინია მე. თქვენი ტერმინია პლუსში ნარსობრივად მენიშნა, თუმცა ვერ გავბედე, მომეძებნე ალბათ ჩემი კომპეტენციის ფარგლებში სწორი ახსნა, რას გულისხმობდით. თქვენგან მოვისმენს ამ მომდებით განმარტებას, რას გულისხმობთ? კი ბატონო, აი მაგალითად ცნობილია, რომ 1927 წელს მოსკოვში ქართული ხელოვნების დეკადა მოეწყო. სტალინისტვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. და ну, შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო ეთნოგრაფიული კარნავალი. ეთნოგრაფიული კარნავალი მნიშვნელოვანი ბოდიში ჩაკითხებით სტალინისტვის იყო ქართული კულტურის ხელშეწყობა, ფიქრობთ? არისო. ეს იყო ჩვენება იმისა, რომ საბჭოთა კავშირში ყველა ერი და ნაცია თავისუფალია და ეს იყო ეთნოგრაფიული კარნავალი. ანუ ზედაპირული წარმოდგენა რაღაცა განსხვავებების, აი რესპუბლიკების, ასე ვთქვათ, კულტურათა განსხვავებების, რომელიც უნდა ყოფილიყო. სინამდვილეში ჩვენ ერთი კულტურა, საერთო კულტურა, მაინც ერთი იყო ეს რუსული კულტურა, რომელიც იყო ცენტრი, ასე ვთქვათ, ხო, მაკონტროლებელი. ამიტომ ევგენი მიქელაძე დახურეთ ეს სწორედ მაგ დეკადის შემდეგ. ეს ადამიანებს ხრიტავდნენ პარალელურად და მეორე მხრივ იმის დემონსტრირება იყო, რომ ამ ქვეყანაში ყველა თავისუფლად გრძნობს თავშირაკა სტრანამ ერადმე იყო სიმღერა, ხო? ზეთაკ ვოლნა ფიში ჩილავეკ. ანუ ასე თავისუფლად არავინ არ სუნთქავს ამ სიმღერას ღერუდნენ მაშინ, როდესაც ქვეყანაში იყო რეპრესიები. აი ეს არის კარნავალი. ეს არის კარნავალი, ანუ ეს არის შენიღბვა რეალობის რაღაცა ნიღბებით, რომელიც რომელიც შეიძლება და მასები მოტყუებულიყო. ჯამში თქვენი შეფასებით ეს იყო მთლიანი ბუტაფორია. აბსოლუტურად. არავითარი ღირებული, არაფერი ღირებული არ გახსენდებათ, რომელიც ამ დროს უკავშირდება. ღირებული საკოლევად ძალიან საინტერესო არის ხელოვნება ცოდნისთვის. მაგრამ თუ იქ არ იყო ხელოვნება და პროცესები იყო რეალური ჭეშმარიტი ხელოვნისგან. არა, არა, ეს იყო, ეს იყო პოლიტიზირებული, იდეოლოგიზირებული დაკვეთით, აი ამ იდეოლოგიის გამომხატველი ტოტალიტარული კულტურა, არსებობს ეს ტერმინი, ტოტალიტარული კულტურა, რომელიც საკოლევად ვიმეორებ არის საინტერესო, მაგრამ
აბსოლუტურად არ არის სასიამოვნო ამის ყურება, იმიტომ რომ ტყუილია. მოდესა და კულტურას შორის ხედავთ ძალიან დიდ მსგავსებას, მოულოდნელობის გამო. ხო, ამით დავიწყეთ ჩვენ საუბარი, რომ კულტურას არ უყვარს პროტესტები. კულტურას არ უყვარს პროტესტები? არ უყვარს, აჰა. და პროტესტს კიდე არ უყვარს კულტურა. პროტესტანტს არ უყვარს კულტურა. მაგრამ უყვარს ხელოვნებას, როგორც აღნიშნეთ. დიახ, დიახ, ნამდვილად, ეს დაპირისპირება არსებობს და ეს დაპირისპირება, მაგრამ კულტურა ყოველთვის ხელს უნდა უწყობდეს აი ამ პროტესტანტების არსებობას. ეს შეიძლება უცნაურად გეჩვენებათ, მაგრამ ამ რულში უნდა იყოს, რომ თან უწყობდეს ხელს და თან, როცა ძალიან გაიგიჟებს თავს ის ხულიგანი, ასე ვთქვათ, ხელოვანი, მაგრამ ყველა ხელოვანი ხულიგანია, რაღაცნაირად ზედმეტი არ მოუვიდეს და დაიჭიროს ხო. გულის ხმობთ როგორც ინსტანციას. დიახ, როგორც პოლიციას. ნამდვილად. ესე პატრული. პატრული ხელოვნებაში. კეთილი, როგორი უნდა იყოს? იყო ასეთი ჟაკ ლანგი, ფრანგი, საფრანგეთის კულტურის მინისტრი. თქონდა ბედნიერება, რომ მასაც პატარა ინტერვიუ ჩამეწერა მასთან ბერლინის ფესტივალის პრეს კონფერენციაზე, ჟიურის წევრი იყო. ჟაკ ლანგის დროს ეკრანებზე გამოვიდა, საფრანგეთის ეკრანებზე უნდა გამოსულიყო ნაგისაოს იმას ფილმი, გრძნობათა იმპერია, არ ვიცი გაქვთ თუ არა ნანახი, ეს გახლავთ იაპონური ფილმი, რომელიც კანის ფესტივალის კონკურსში არ დაუშვეს. და სპეციალურმა საბჭომ, რომელიც საფრანგეთის ეროვნულ კინოცენტრთან არსებობს, ეს ფილმი, ამ ფილმს გრიფი დასვა პორნოგრაფია. ანუ უნდა ეჩვენებინათ მხოლოდ პორნოგრაფიულ კინოთეატრებში. ოსიმამ, მე ვიცი რომ რაღაც საჩივარი შეიტანა, მისმა პროდიუსერმა უფრო სწორად ანატოლ დომანმა და შემდეგ საფრანგეთის პარლამენტმაც კი განიხილა ეს საკითხი, მაგრამ არ დაუშვეს და გამოვიდა ჟაკ ლანგი, დიდი წერილი დაწერა, ის იყო საფრანგეთის კულტურის მინისტრი, თქვა რომ ეს არის ძალიან დიდი ხელოვნება. ის წესები და კანონები, რომელიც არსებობს ჩვენში, რომ ვთქვათ, რომელიც ერთმანეთს განყოფს ეროტიკას, პორნოგრაფიას და ასე შემდეგ, აქ დარღვეულია, მაგრამ ეს დარღვეულია, იმიტომ რომ არის დიდი ხელოვნებისთვის არის დარღვეული და მას მერე რაც კულტურის მინისტრმა ეს წერილი გამოაქვეყნა, გრძნობათა იმპერია გამოვიდა ეკრანებზე და დღეს ძალიან ბევრი ქვეყანა ასახელებს ყველა დროის და ხალხის საუკეთესო 10 ფილმს შორის. თორე იქნებოდა როგორც ფილმი, რომელიც პორნოგრაფიულ დარბაზში აჩვენებდნენ და არავის არ ეკრანებოდა ნანახი. აი ეს არის კულტურა. ეს არის კულტურის ჩინოვნიკი, რომელმაც ადამიანს მიანიჭა თავისუფლება, რომელიც ერთმანეთსგან არჩევს უნიჭობას და ნიჭიერებას. ესთეტიკა. ნიჭიერებით მოწოდებული ფორმები არის საპირწონე უხამსობის ხელოვნებაში. ეს ძალიან რთული საკითხია. ეს სიტყვა გემოვნება და სიტყვა უხამსობა, ეს ერთი მიმართულება არის, იმიტომ რომ ეს ვიღაცისთვის შეიძლება რაღაცა უხამსობა, ვიღაცისთვის არ არის უხამსობა, ხო? ძალიან მიჭირს თქვენ კითხვაზე პასუხის გაცემა. მე მცირე ისტორიას გავიხსენებ პირადს. მქონდა შემთხვევით არ დავსვი ეს შეკითხვა. გარკვეული წლების წინ მოკლედ მუშაობდი პროექტზე, სადაც აუცილებელი იყო ქართული ეთნოგრაფიისა და სიშიშვლის შერწყმა, ეს იყო მოცემულობა, დავალება და ვიმუშავე ფოტოარტებზე, ასევე ფერწერულ ნამუშევრებზე. სამწუხაროდ 9 მოქმედმა მუზეუმმა გამოფენისთვის ჩემი ნამუშევრები დაბლოკა იმ ფონზე. როდესაც მიმდინარეობდა ერთ-ერთში მაგალითისთვის ლადო გუდიაშვილის გამოფენა და ჩვენ ვიცით რომ გენიალურ მხატვარს არაშინებდა სიშიშვლე და სიტამამე. განსაკუთრებით თუ ჭრილი გვექნება ქართული ქალისა და მანდილის და ასე შემდეგ, როგორც ჩვენ შაბლონურად ამას ჩამოვამსკრივებთ ხოლმე. ამ რაკურსიდან, აი ამ მიმართულებიდან ობიექტურობის დარღვევა თქვენთვის რამდენად მისაღებია ხელოვნებაში? ობიექტურობის საერთოდ არ ამწამს არაფერი. და რატომ არის შესაძლებელი გარკვეული სახელგვარი აღმოჩნდა ეს უხამსი? აი აქეთკენ მიმყავდა ეს საუბარი, თუ კი ის ბედავს იყოს თამამი და გარკვეულ ნაწილში ეს არის ხოტბის საფუძველი და აღფრთოვანების. დიახ.
რათქმა უნდა დამოკიდებული არის კულტურის ჩინოვნიკებზე და მათი განათლების დონეზე. ახლა შეიძლება იქ ისეთი ადამიანი, როგორც რაც გინახავს, ვეღარ ნახავს რუბენ, ჩვენი რუბენასიო რო იცი. ეხი ეგეთი ვიღაცა რო რუბენზე თქვას, რო აი ღმერთო ეს რა უხამსობა არის. ბიოდეკით საინტერესო კვანც განათლება და გემოვნება. მაინც არ მიგაჩნიათ რომ ერთმანეთს კვანც. არა, განათლება ნამდვილად ქმნის გემოვნებას, ჩემი აზრით, ნამდვილად თუ ესე განათლება არ არის, იქ რა თქმა უნდა არის რაღაცა შინაგანი ინტუიცია, შინაგანი ასე ვთქვათ ნიჭი და ასე შემდეგ, განათლება და ინფორმაცია ნამდვილად ეხმარება ადამიანს იმისაც, რომ ჩამოუყალიბდეს ეს როგორც გემოვნება, მაგრამ აქაც ან სამადაშვილი კორძაიას ციტირებას მიმართავ, ძალიან მიყვარს მისი ნათქვამი, რომ ობიექტური არის მხოლოდ მკვდარი. ჩვენ ვართ ცოცხლები და ჩვენი გემოვნება გვაქვს ყოველას. ობიექტური არ არსებობს ხელოვნებაში ნამდვილად და არა მარტო ხელოვნებაში, უნდა გითხრათ, რომ ეს სოციოლოგიური კვლევებისაც დიდად არ მჯერა. და არასოდეს არ მკითხულობ ხოლმე, იმიტომ რომ ეს დღეს ესია, ხვალ ესია და ყველაფერი ამინდზეც კი დამოკიდებულია ადამიანის პოზიცია ძალიან ხშირად იცვლება. მაგრამ აი ამ კულტურის შინაონიკებს ხო, რომლებიც საპარაკომა ღმერთო ეს რა უხამსობა, იმათ უბრალოდ ევალებათ, რომ იცო გაარჩიონ ერთმანეთისგან. მე არ ამიტომ არ ვიხმარ სიტყვას უხამსი და იმიტომ რომ შეიძლება უხამსი იყოს ძალიან დიდი მხატვრული ნაწარმოები, მარკეს დე სადი მაგალითად უხამსია, მაგრამ მარკეს დე სადია და ძალიან საინტერესო ლიტერატურა არის, ხო? ამიტომ ეს არ არის კრიტერიუმი. კრიტერიუმი არის ერთადერთი, რამდენად ნიჭიერია და რამდენად უნიჭოა. ისე დავდივართ ინდივიდზე, აღქმაზე. კი ბატონო, კი ბატონო, ამიტომ ამ კულტურის ჩინოვნიკებს შორის ერთი ადამიანი არ არის ხოლმე. ამაზე უკეთესი ვარიანტი არ არსებობს. მე საფრანგეთის ეროვნული კინოცენტრი გითხარით, იქ 10 კაცია და 10-12 კაცია და ნუ რაღაცა საბოლოოდ უნდა გადაწყვიტონ რაღაც. ეგრე კინოფესტივალებზე ჟიურიში ბევრია, 9 კაცია, ერთი ხო არ არის რა? და რაღაცნაირად უნდა შეაჯერონ თავიანთი პოზიციები, ხო? მაგრამ თვითეული მათგანი არის ძალიან სუბიექტური. ძალიან საინტერესო თემას მივადგეთ კინოს. რა ხდება ქართულ კინოში დღეს თქვენი შეფასებით? რა ეტაპს გადის? ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ასე ვთქვათ სქემა, ფორმა, ფილმების დაფინანსების, ეს არის ეროვნული კინოცენტრი. თუ არ ვცდები 2000 წლიდან არსებობს, ეს თუ 2001 წლიდან არ მახსოვს და ეს გაგაჩხეიძის დამსახურება, ანუ რომ გაგა იყო ამის ერთ-ერთი ორგანიზატორი. ანუ აქაც იგივე ვარიანტია, ვის მივცეთ ფული, რომელ რეჟისორს მივცეთ და ის სქემა, რომელიც არსებობს დღეს, ამაზე უკეთესი არ არსებობს. აი წარმოუდგენელია, რომ არიან ესე იგი სპეციალისტები, კითხულობენ სცენარს, თუმცა მე მაინც გონია, რომ სცენარის მიხედვით ძნელია მსჯელობა რა იქნება ფილმი, მაგრამ კიდევ მეორე საუკეთესო გამოსავალია, რაც არსებობს. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ის, თუ რამდენად არ ჩაერევა სამინისტრო და დირექცია აი ამ პროფესიონალი ექსპერტების მუშაობაში და იმედი მაქვს, რომ ეს ასე მოხდება. და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ეს ექსპერტები ვინ იქნებიან. რა თქმა უნდა. ეს აი კინოფესტივალზე როცა ჟიურის ირჩევენ, ხო? ყოველთვის ცდილობენ თუ კარგი ფესტივალია, რომ იყოს განსხვავებული პოზიციის, გემოვნების, ადამიანების შერჩეონ, განსხვავებული გამოცდილების, გენდერს, რა თქმა უნდა მნიშვნელობა, ქვეყანას მნიშვნელობა, აქ იქ აფრიკელი შეიძლება ვიღაც იჯდეს და მისი პოზიცია აინტერესებდეს. აი ეს ჟიური თუ იქნება მრავალფეროვანია კინოცენტრის და განსხვავებული ხალხი თუ იქნება, მაქსიმალურად მივიღებთ საინტერესო შედეგს, ანუ საინტერესო ადამიანებს დააფინანსებენ მომავალი ფილმებისათვის. დაახლოებით სწორედ აი ამაზე ვსაუბრობდი, რომ ჩემი პირადი სუბიექტური შეხედულებით ძალიან ბევრი თემატიკა, რომელსაც ვეხებით ლოკალურია და შეიძლება ამ გლობალურ სამყაროში უკვე როდესაც ყველაფერი ერთიანი და ძალიან მარტივად გასაგები უნდა იყოს, ან ზედმეტად რთულია ჩვენი მიწოდების ფორმები, გამოხატვის ფორმები, ან ზედმეტად პირადი. ამას რატომ ვამბობ? იმიტომ რომ ჩემთვის პირადად, როგორც ერთი ინდივიდისთვის, ხშირ შემთხვევაში კულტურული მიღწევა
ერისა თუ ის გაუგებარი და რთულად დასახმელია სხვა ერის წარმომადგენლებისთვის ნაკლებად მნიშვნელოვანია. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ პროცესს ქართული ფილმის ჭრილში? კი ბატონო, აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ იყოს საშიშროება იმისა არის, რომ სწორედ იმიტომ, რომ გინდა, რომ რაღაცა გლობალური თქვა, დაკარგო შენი ინდივიდუალობა. მე მახსოვს, ერთხელ ბერლინის ფესტივალის დირექტორმა მითხრა, ქართული ფილმები ნახეო და ძალიან ბევრი ბაძავს დასავლურ პროდუქციასო და თქვენო ხაჭაპური გაქვთო და ნუ შეცვლითო ხაჭაპურსო იმაზე, რაც მაინც არ გამოგივათო კარგი და ის, რაც იცითო, ის გააკეთეთო. და ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. ის თუ გაღელვებს, რაც გაღელვებს მართლა რეალურად და ჩვენ ხალხს აღელვებს, მე აბსოლუტურად მჯერა, რომ სხვაც გაიგებს, თუ შენ ხარ ნიჭიერი. და ეს ნიჭი, აი, ნუ გამოხატვის გზა, მე მის ძალიან ზოგადი სიტყვა ნიჭიერება და არსებითად ყველა ადამიანი ნიჭიერია, ყველა, მე მჯერა ამის, უბრალოდ ეხა ზოგი რაშია ნიჭიერი და ზოგი რაშია. ადამიანი იცოდეს მართლაც, რომ აი გააკეთებს არჩევანს, რომ ეს მისი საქმე არის რეალურად. ჩვენი უბედურება არის ის, რომ ჩვენ არ ვაკეთებთ ჩვენ საქმეებს ის, რაც ჩვენია. თორე შეიძლება ადამიანი დურგალი იყოს და გენიოსი იყოს, ხო, და არ არის აუცილებელი ის, რომ კინორეჟისორი გახდეს და ან კინორეჟისორი არ უნდა გახდეს დურგალი, ხო. ამიტომ უნდა გააკეთო, გულწრფელი უნდა იყო პირველ რიგში, არ შეგეშინდეს და თუ გულწრფელი ხარ, არ გეშინია და საინტერესო ადამიანი ხარ, მე მგონი ყველა გაგიგებს, არ აქვს ამას მნიშვნელობა ამ შემთხვევაში ქვეყანას. კულტურაში ავთენტურობა ისევ ფასდება, როგორც წარსულში? კი, ავთენტურობა ყოველთვის ფასდება, ყოველთვის, ყველგან, ყველა ქვეყანაში. თქვენ რომ შეგეძლოთ, რით დაიწყებთ ამ პროცესის დალაგებას? ა, მე თვითონ? ჩვენს რეალობაში მე ვარ ძალიან ცუდი ორგანიზატორი, ამიტომ ამას ნუ მომთხოვთ. ძალიან ცუდი ორგანიზატორი, ნიშნების არ მიყვარს და ასე ვთქვათ, ცუდი პროდიუსერი და ცუდი დირექტორი. ამიტომ ამაზე პასუხი არ მაქვს, ანუ მე ვერ შევძლებდი ამას თქმა უნდა. მე მეჩვენება, რომ დღეს დაზოგეთ ხელოვნებაც, ხელოვანებიც და თქვენი შეფასებები იყო ჰუმანური. იმედი მაქვს. როგორც მინიმუმ, დიდი მადლობა საინტერესო შეხვედრისთვის, საინტერესო საუბრისთვის და დავესესხებით თქვენს საინტერესო ფრაზას: ნაკლები სტვენა ხელოვნების მიმართულებით. კი ბატონო, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა.